ორმოცდაათი წლიდან ნახავართ ჩვენ და ასე პირდურისად ასე იმათ არ ყოფილოთ არასოს არასოს მარშრუტკები აღარ დადიან გავა კაცი ეხა და იმ დღეს 4 კაცი დააჯარიმე 3-4 კაცი დააჯარიმე 20 ლარით რა თუ პირბადი არ პირბადი ისარეს რა ხენა სამ კაცმა კაცო ზოგჯერ გახანე ბაღში გეჩქარება ან საქონელია შესული ან რაღაც ბაღებში გარდა დახვდება გაჯარიმები ფასები მატულობს ფქვილი აი ახლა ცოტა ეს სამეშო ფქვილი მაინც მინდა თვეში 70 ლარია და რამდენია ფქვილი ზეთი 18 ლარიანი 40 43 ლარზე ავიდა ჭინაწებში კარგად იყო კიდევ იყო რაღაც ასეთი სიმძვირი ასეთი არ ყოფილა თუ ამით უნდათ რომ გაგწყვიტონ და უჯარო გენერლები ვიდარშნენ მთელი მთავრობა იყოს